Ho, mă zogadat arts ism miqvars me ro makeben, rotsa eseti xteba khome gamunaklisavits, chemi tandasavit da arts ism miqvars sxvas ro vakep, misi tandasrevit, magram dges autsavat gamunaklis unda gavaketo am visageblo am faktit da gulzbelat tkva is, rasats pikrot, namdulat pikrop ro tatusha aris gamorcheulat gansakutrebuli da nateli წარმომადგენელი საკუთარი თაობის იდეალიზმით, აქტივიზმით, ცხოვრების წესით, განათლებით, დამოკიდებულებით საკუთარი ქვეყნისადმი და იდეებით და პრინციპებით, რომლისთვისაც ის ყოველდღურად მზად არის, რომ იბრძოლოს კანონით დაშვებულ ყველა ჩარჩოში. Მე ვფიქრობ, რომ თათუშა არის და ზუსტად ის როლ მოდელი საკუთარი თაობის, როგორც უნდა იყოს და ვფიქრობ, რომ სახელმწიფო, ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც პირობითად ესეთ ახალგაზრდას და ესეთ ახალგაზრდებს და ამ იდეას უპირისპირდება, საბოლოო ჯამში ყოველთვის დამარცხებული გამოდის და ჩვენ როდის ეს საბოლოო ჯამი როდის არის, მე ეს მაინტერესებს. საბოლოო ჯამში როდის? უღრმესი მადლობა. არ ვიცი, როგორ გადაგიხადა, მადლობა პირდაპირ. მე რისი მეშინია, იცი, რომ ესენიც არ დაიღალონ ამ ბრძოლით, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენი მთავრობა გაიგებს ხოლმე რუსეთს რამე სიტყვი არიან, არა სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენა ამ შემთხვევაში კარასიძემ, თქვი უნდა მეთქვა, უკვე კარასიძეა ჩვენ. კარასი ნაბაშიძის ფორმატის გამო მოხდა ეს და შეთანხმების გამო, ხო, რაც მოხდა, როგორც კი გაიგებს, აი დაკვირვებული ვარ, რომ გადასულია ხელფეხის დატეხვაზე, თვალის გამოთხრაზე და რაღაც თითქოს აჩვენებენ, რომ აი ჩვენ აქ არავის არ შევარჩენთ თქვენ შეურაცხყოფას. ესეთი შთაბეჭდილება მრჩება და ყველაზე მეტად არ მინდა, მე შევიცი, რომ თათუშას არ ეხება ეს, მაგრამ ადრე თუ გვიან კი არა, ადრე უნდა მორჩეს. იმიტომ რომ თუ ადრე არ მორჩება აი ეს განუკითხაობა ამ ქვეყანაში, ჩვენ ძალიან ძვირფას დროს დავკარგავთ და ვკარგავთ და ჩვენც ვართ დაკარგული თაობა და არ მინდა, რომ თათუშას თაობა იყოს დაკარგული თაობა და მინდა, რომ ძალიან მალე იცხოვრონ ქვეყანაში, სადაც რუსეთის შეურაცხყოფის გამო ხელფეხს არ ამტროვენ.